დღეს ვისაუბრებთ ისეთ თემებზე, როგორიც არის ბიომრავალფეროვნება, ტყეები და ეკოსისტემები. ეს საკითხები ზოგადად საზოგადოებაში პოპულარულ დგომაზე არ განიხილება ხოლმე. სამწუხაროდ 21 საუკუნეში ადამიანი უფრო მეტად დაშორდა ბუნებას, გარემოს და ამიტომ რატომ აი მაგალითად ხშირად მსმენია ეს რაღაცა, რომ აი 20 წელია ტყეში აღარ ყოფილვარ და რამინდა ტყეში და ესეთ რაღაცები, ისიც კი გამიგია ტყეში რამინდა მგელი ხო არა ვარო. ანუ ზოგადად არის ესეთი ტენდენცია საზოგადოებაში, რომ მე თუმეტეს ვთქვათ ქალაქის მოსახლეობაში, რომ ბუნებისგან მაქსიმალურად ხდება ადამიანების დაბაშორება. ჩვენ ეს არის ბიომრავალფეროვნება, ლანდშაფტების სილამაზე, სუპერსეტი ესთეტიკური სარგებელი. დღეს არის 22 აპრილი, მოგეხსენებათ, არის დედამიწის დღე. ეს ღონისძიებაც ესე სპონტანურად, ასე ვთქვათ, დაიდება იგეგმა, ეს არანაირი სხვა პროექტის მაგლებში არ არის. და ამ დღევანდელი დღის, დღევანდელი ღონისძიების მიზანია, რომ საზოგადოებაში და განსაკუთრებით ახალგაზრდებში გავრცელოს გარემოს დაცვის ინფორმაცია. დღევანდელი ღონისძიება ძირითადად შეეხება კახეთის რეგიონის ბიომრავალფეროვნებას, ჭალის ტყეების ბიომრავალფეროვნების შესახებ, იქნება საქართველოს დაცულ ტერიტორიებზე და იქნება ასევე ეკოსისტემებზე. და გვინდა რომ ეს ასეთი სახის ინფორმაცია მივაწოდოთ დღეს დავწერეთ საზოგადოებას. დღევანდელი დღე მოიხსენებათ უკვე მე-40 საგამოსოფლიოში აღინიშნება დედამიწის დღე. ჩვენ დღევანდელი ღონისძიებით ვუერთდებით და მიზანი პირველ რიგში გახლავთ მოსახლეობის ინფორმირებულება და დედამიწის პრობლემებისადმი მათი ყურადღების გამახვილება. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი საკითხი არის სახელმწიფო დონეზე გადასაწყვეტი, თუმცა რიგითი მოსახლეობის ინფორმირებულება ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რადგანაც მატულობს ბოლო წლებია, განსაკუთრებით საქართველოში, მით უმეტეს კახეთში, ჩვენ თავზე გამოვცადეთ სხვადასხვა კატასტროფები, ეს იყო ბარცოფები, გახშირებული ქარები და ყოველივე ამისაგან საჭიროა მოსახლეობა იყოს დაცული ინფორმირებულობის გზით.